ეთერში ახალი 12-ზე თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით საქართველოს განვითარების პროექტ ინსტიტუტ საბანკო ანგარიშები დაუყადაღდა. ინსტიტუტის ინტერესებს სასამართლოში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია დაიცავს. ახლა ჩვენ შეკითხობს პირდაპირ ეთერში უპასუხებს ინსტიტუტის საბჭოს მდივანი თეონა აკუბარდია. თეონა, მოგესალმებით. რა გახდა ინსტიტუტის ანგარიშების დაყადაღების მიზეზი? რა ინფორმაციას ფლობთ თქვენ? კი ბატონო, მოგახსენებთ 25 ივლისს, როგორც შევიტყვეთ, პროგრეს ბანკში ინსტიტუტის ანგარიშებს დაედო ყადაღა საქალაქო სამართლოს გადაწყვეტილებით. ამის მიუხედავად საქართველოს განვითარების კვლევით ინსტიტუტს მას შემდგომ არ მიუღია არც ზეპირი, არც წერილობითი ფორმით არანაირი გადაწყვეტილება განჩინება თუ ამის შემდეგ, რაც დაადგენდა ამ ყადაღის მიზეზებს. ჩვენ მეორე დღესვე მიმართეთ საქალაქო სასამართლოს სამივე კოლეგიას, მთავარ პროკურატურას და შემოსავლების სამსახურით, სამსახურს იმისთვის, რომ დაგვედგინა რეალურად რატო მოხდა ყადაღის დადება ინსტიტუტის ანგარიშებზე და ქონდა თუ არა კანონით გათვალისწინებული უფლების საშუალება, რომ გაგვესაჩივრებინა აღნიშნული გადაწყვეტილება. გუშინ 31 ივლისს საქართველოს საქალაქო სასამართლოს სისხლის სამართლის კოლეგიის კანცელარიის ხელმძღვანელისგან, ბატონ მარგველაშვილისგან მივიღეთ პასუხი, სადაც მართლაც იკითხება, რომ ინსტიტუტი სისხლის სამართლის საქმეში არ არის არც ბრალდებული და შესაბამისად არც მხარე და რომ ინსტიტუტს არ აქვს უფლება მიიღოს ინფორმაცია თუ რატომ დაედო მის ანგარიშებს ყადაღა და ამასთან ერთად გაასაჩივროს აღნიშნული გადაწყვეტილება სასამართლოში. მე ვფიქრობ, რომ ასეთი შინაარსის წერილი ნამდვილად არ არის ნოვაცია საქალაქო სასამართლოს მხრიდან, თუმცა ფაქტი ფაქტად რჩება, რომ ინსტიტუტი ამ გადაწყვეტილებით ვეღარ ახერხებს საქმიანობის გაგრძელებას. ჩვენ ყავდა შტატიანი ოზორი თანამშრომელი, ასევე შეუსრულებელი ვალდებულები გაგოჩნდა საკონტრაქტო პირობებით ჩვენთან თანამშრომლობაში არსებულ ექსპერტებთან და მეცნიერებთან. არ აქვს ინსტიტუტს იმის საშუალება, რომ თუნდაც გადაეხადოს ოფისის ქირა და აღნიშნული გადაწყვეტილება იწვევს არასამთავრობო ორგანიზაციის საქმიანობის გაჩერებას, რაც ვფიქრობ, რომ არის საკმაოდ უსამართლო და მიუხედავად ამ ზემოაღნიშნული პასუხისა, რომელიც საქალაქო სასამართლოს მხრიდან მივიღეთ, ჩვენ ვაპირებთ, რომ სამართლებრივი გზით დავიცვათ ინსტიტუტის ინტერესები. ამისათვის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში გამოთქვეს სურვილი, რომ დახმარება გაუწიონ ინსტიტუტს და გამოგვიყვეს ადვოკატი, რითაც ჩვენ მათ მადლობას ვუხდით და იმედი გვაქვს, მიუხედავად იმ გარემოებებისა, რაც არის შექმნილი არამარტო ჩვენ ინსტიტუტთან დაკავშირებით, არამედ ზოგადად საქართველოში, რომ რაიმე ფორმით, სამართლებრივი ფორმით ჩვენ მივახწევთ იმას, რომ მოიხსნა წადაღა ინსტიტუტის ანგარიშებს და რეალურად ინსტიტუტმა განახორციელოს თავისი საქმიანობა, რომელსაც ხათვის მალობაში ისასრულებდა. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში თეონა აკუბარდია საუბრობდა.